პოლიტიკურად აქტიური სასულიერო პირები და პროტესტი სინოდის განჩინება. სასულიერო პირები არ უნდა მონაწილეობდნენ პოლიტიკური პარტიების აქციებში. ეპისკოპოსთა ამ გადაწყვეტილებას, როგორც ჩანს, მღვდელმსახურთა ერთი ნაწილი არ ეთანხმება. სინოდის განჩინების შემდეგ ქართული ოცნების გორის აქციაზე კიდევ უფრო მეტი სასულიერო პირი მივიდა. სადაც ჩვენი მრევლია ჩვენც იქ უნდა ვიდგეთ. სინოდზე არა საქმე, საქმე ეხება ქართველებს. თუ საჭირო გახდა კაბასაც გავიხდი. ასეთი აქციის მონაწილე სასულიერო პირთა განწყობა, რომლებიც თევდორე მღვდლის მაგალითსაც კი იხსენებენ. უფრო მეტის დეკანოზი, რომელსაც პატრიარქი აღსარებას აბარებს, ამბობს, რომ სინოდის გადაწყვეტილება პატრიარქის ნება არ იყო. დარწმუნებულია, რომ ეს პატრიარქის ნება არ იქნება. დეკანო ზიტარიელ სიჭინჭილაშვილი დარწმუნებულია, რომ წმინდა სინოდის გადაწყვეტილება პატრიარქის ნება არ ყოფილა. პატრიარქის მოძღვარი, რომელიც საჯაროდ აფიქსირებს თავის პოლიტიკურ შეხედულებებს და ხელისუფლებას აკრიტიკებს, ამბობს, რომ სასულიერო პირი უნდა იდგეს იქ, სადაც დღეს ერი დგას. შეიძლება აი ამ განცხადების შემდეგ მე ჯვარი მომხსნათ. წმინდა სინოდის გადაწყვეტილებაზე, რომ სასულიერო პირები აქცია დემონსტრაციებში არ უნდა მონაწილეობდნენ, მეცხრე არხთან უკმაყოფილებას გამოთქვამს სამების ტაძრის დიაკვანიც. როისისა და ურბნისის მიტროპოლიტის გამზანება საშიშროების შემცველი შეიქრა მათთვის, იმიტომ რომ სინოდის რამოდენიმე სინოდში არიან უმრავლესობა სამწუხარო წევრებისა, რომლებიც ამ ხელისუფლების ერთგულ ნირჩებიან რაღაც ჭყალებში პრივილეგიების გამო. ურბნისისა და როისის ეპარქიის მიტროპოლიტ იობისა და ბიძინა ივანიშვილის შეხვედრის კადრები ქართული ოცნების მცხეთის აქციაზეა გადაღებული. აქციას მაშინ ართი მანდრიტი ბართლომეც ესწრებოდა. აქციის შემდეგ მეუფემ ქართული ოცნების ლიდერი დალოცა. რამდენიმე დღეში კი საპატრიარქოში წმინდა სინოდის კრება გაიმართა, სადაც კრების წევრთა უმრავლესობამ მხარი დაუჭირა გადაწყვეტილებას, რომ სასულიერო პირები არ მონაწილეობდნენ აქცია დემონსტრაციებში. ესე იგი, ოპოზიციის პოლიტიკურ აქციაზე არ უნდა მივიდეს სასულიერო პირი, ხოლო ხელისუფლების ნაცმოძრაობის პოლიტიკურ აქციაზე შესაძლებელია მისვლა. თავის მაგალითები ძალიან ბევრი იყო. თუ ისევ არსებული ხელისუფლება დარჩა, მე გარწმუნებ, რომ საქართველო აღარ იარსებებს. მინა სინოდის გადაწყვეტილების მიუხედავად გუშინ გორში ქართული ოცნების აქციას კიდევ უფრო მეტი სასულიერო პირი დაესწრო. ურბნისისა და როისის ეპარქიის მიტროპოლიტის კრიტიკულ შეფასებაზე, რომელიც წმინდა სინოდის გადაწყვეტილებას ეხებოდა, საპატრიარქოში კომენტარს არ აკეთებენ. სინოდი არ არის აქ საქართველოს დიასახმე.